სწორი შენიშვნაა, რომ Z-ი მხოლოდ ციფრები არ არის. Z-ი არის გაცილებით მეტი ვიდრე ციფრები, მაგრამ მოდი ამ შემთხვევაში ვისაუბროთ ციფრებზე. ესე იგი, რაც შეეხება Z-ის სიბლანტის აღნიშნულ ციფრებს, სიბლანტის აღნიშნული ციფრები არის, ამ შემთხვევაში 0-30-ზე იყო საუბარი. 0 არის ცივ მდგომარეობაში, ამიტომ Z-ი გაცხელებული არ არის. Z-ის დენადობა და 30 არის Z-ის დენადობა 100 გრადუს ტემპერატურაში, Z-ი როცა 100 გრადუსია. რაც შეეხება აფრიკას და ზოგადად ცხელ ქვეყნებს, რა თქმა უნდა, ცხელი კლიმატური პირობებისთვის ავტომობილების მწარმოებლების უმეტესობა ქმნის სპეციალურად, ცოტა სხვა პროგრამულ უზრუნველყოფას ავტომობილებზე და შეიძლება გაგრილების სისტემა ცოტა განსხვავებული ეყენოს, თუმცა უმეტესობა ავტომობილის მიუხედავად მისი კლიმატური პირობებისა, 95-დან 105 გრადუსამდე მუშაობს საშუალოდ ძრავში, უბრალოდ ძრავის მუშა ტემპერატურა არის 95-დან 105 გრადუსამდე. შესაბამისად, Z-ი ჩვენ გვესხმება ზიმბაბვეში თუ გვესხმება პირობითად პოლონეთში, მნიშვნელობა არ აქვს ამ ფინეთში დაუშვათ რა, სადაც გაცილებით დაბალია საშუალო ტემპერატურები და გაცილებით მაღალია პირობითად აფრიკაში. მუშა ტემპერატურაზე Z-ი ერთი და იგივე სიბლანტე იქნება ყველგან და ერთნაირად იმუშავებს ყველგან. აქ მნიშვნელოვანი არის ცივ მდგომარეობაში, ავტომობილის დაქოქვისას რა სიბლანტე და რა დენადობა ექნება Z-ს და ზუსტად მაგიტომ არის, რომ კონკრეტულად კლიმატების მიხედვით Z-ი ნამდვილად ირჩევა და კატალოგშიც რომელიც გავაზიარე, უწერია, თუ ავტომობილს რამდენიმე Z-ი უწერია, პირობითად 0-30 და 5-30, ძირითადად მითითებული აქვს რა კლიმატურ პირობებშია სასურველი ამ Z-ის გამოყენება. როცა ერთი Z-ი უწერია, year around დაწერია პირდაპირ, მთელი წლის განმავლობაში ნებისმიერ კლიმატურ პირობებში შეგიძლია ეგ Z-ი გამოიყენო, ის არის, რასაც მწარმოებელი რეკომენდაციას აძლევს ამ ავტომობილის ნებისმიერ კლიმატურ პირობებში. შესაბამისად, Z-ის შერჩევა გაცილებით მარტივია, როცა კატალოგი გვაქვს. კიდევ ერთხელ მან დაუბრუნდეთ.